დღეშევ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი იუბილე, როგორც ორი დღის დაგვიანებით გივოცავთ. მეც გივოცავთ. დიდი მადლობა მომზადებისთვის. დაბადების დღეს თუ მოგილოცავთ, თორე იმდენი ტიტულები გაქვს და იმდენი გაქვს, რომ აღარა დაგჭა მოსალოცი. თემა 4-ში იყო, ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ და თავისუფლებას მივცემ, რომ შენობით მოგმართო. 4-ში იყო დაბადების დღე და კონცერტი გააკეთე შენ, რომელიც მთლიანად მიუძღვენი დაზარალებულების ფონდში გადარიცხა ეს თანხა. ორი სიტყვით ჯერ ამაზე მოგვიყევი და მერე გადავიდეთ შენ სტუდიაში. კიდე მადლობა. მადლობთ მოგწონებით. საერთოდ სოლო კონცერტად დაგაგშირებით ეს დაგეგმილი არის ოქტომბერში და შაბათარო ნახევარ ამთვეში სოლო კონცერტი საკონცერტო დარბაზში ახალი ალბომის პრეზენტაციით. მაგრამ ნუ ისე მოხდა რომ დათრიალდა ეს საშინელი ტრაგედია. შეიძლება საერთოდ გეგმები და მე ესერი გადაწყვეტილება მივიღე რომ აუცილებლად ესერად მოხდა ამ გასაცემად. აუცილებლად ჩემ დაბადების დღეზე ვთქვი რომ აუცილებლად გავაკეთებ კონცერტს მეთქე. და სპეციალურად მიუძღვნე მეთქე. და თუ რა შემოსულ თანხებს გადავირიცხავ იმ ადამიანების და ჩემი ქალაქისთვის, რომელსაც ვქვია თბილისი. დიახ. და კლუბ ზაზანოვაში გავაკეთე ეს კონცერტი, რომელსაც ძალიან მაღალდონეზე ჩაიარა. აქ ეს არის შემთხვევა და მადლობა დაუთხრა ზაზანოვას ყველა თანამშრომლებს და ბატონ ზაზამარჯანიშვილსაც. დიახ. რომელსაც ყველანაირად ხელი შემიწყო, რომ ეს ყველაფერი მაღალდონეზე ყოფილიყო ორგანიზებული. თუ საერთოდ არ არის თანხის რაოდენობა შეიძლება დასახელოთ, იმიტომ რომ აა ინტერესებს. ეს არის პატარა კლუბი ძალიან და ეს არის 1400 ლარი რაც შემოვიდა. დიახ. ბილეთებიდან ეს პატარა კლუბია. ძალიან პატარა. ძალიან პატარა კლუბია, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. არა, თავად არა. ის თავი იყო ეს რომ მე როგორც რიგითი მოქალაქე ჩემი ქვეყნის და რიგითი თბილისელი ვალდებულად ჩავთვალე ჩემი თავი რომ აა გაგეკეთებინა ეს მოგზადები წული შემეტანა და მე ორი წლის წინ ოფიციალურად თქვი არაოფიციალურად ყოველთვის ეს პოზიცია მქონდა მაგრამ როდესაც თბილისის საპატიო მოქალაქე ამერჩა ეს შაშა ეს ყველაზე დიდი ჯილდო რა თქმა უნდა მე ვთქვი რომ თბილისელობა არ არის მაგრამ ხარ თბილისელი თბილისელობა არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა სხვა შორის და როდესაც ხარ თბილისელი ეს იმას ნიშნავს რომ ყველანაირად უნდა იცხოვრო იმ ცხოვრებით ასაც ქვია გიყვარდეს შენი ქალაქი შენი ქვეყანა და ამას ლაპარაკი არ შედება ეს უნდა საქმე და ამაში ნაკეთებ, იმიტომ რომ შენი ბოლო ალბომიც შემი თბილისი და თითქმის ყველაფერი შენი შემოქმედების ძალიან დიდი ნაწილი უკავშირდება შენ საყვარელ ქალაქს, თუმცა თუ მომცემ უფლებას ვიტყვი ერთ სიტყვას, იმიტომ რომ თემური ერთ ოთახიან ბინაში ცხოვრობს, რომელიც ერთ-ერთმა მისმა თაყვანისმცემელმა და პატივისმცემელმა ადამიანმა აჩუქა და ოღონდ თემურის რაოდენობით პრიზი და აღიარება არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ის ყველა ტიტულის მფლობელია, თუ კი რამე არსებობს სოფლიოში და ყველა ცნობილ ჰოლში აქვს დაკრული და გარდა ამისა გინესის რეკორდსმენიც არის 30 საათი უკრავდით გაუჩერებლად 33 საათი მაგრამ მაგას არ ვახსენებ იმიტომ რომ ეს არა ეს შემს ტიტულთან ეგ არის ახსენებელი მაგრამ ნუ ეს სხვა რაღაცაზე ლაპარაკობს მაგრამ მას სხვა ცხოვრების წესი აქვს ის ცხოვრობს მუსიკისთვის ის ცხოვრობს თავის ქალაქისთვის და ასე რომ არ ვიცი მინდა რომ ბევრი კომპლიმენტი გითხრა მაგრამ შენ ვიცი რომ არ გიყვარს ეს ჩვენ ერთად სწავლობდით და თემურმა სხვა შორის ნოტები არიცოდა როდესაც დაიწყო ჩასწავლობდით ერთად პუშკინის ინსტიტუტი ერთ ქვეყანაში მაგრამ ჩემი შემოქმედება და გამოდი რომ მე ყველა ხო ეხლა ხი ყველა უმაღლესი უკრავდი აბსოლუტურად ყველა უმაღლესი ყველა ვიყავი როგორც ეს სასურველი ძალიან მიხარია ეს მაგრამ მე თვითონ სწავლობ საერთოდ და ყველა მუსიკა მიმიყვანა ყველა უმაღლესი მაგრამ ამ დროს უკვე ჩემი სოლო კარიერა მქონდა პატარა ბიჭი ვიყავი მაგრამ თან ქართულები დავიწყე მაშინ გიტარაზე მიყრელმა და უკვე ცნობილ კოლექტივში უკრავდი უკვე როგორც სოლისტიც ვიყავი ამასავეში ძალიან ცნობილ კოლექტივში იყო დიოლორე ამასავეში მე რე იყო ყველა კოლექტივში და მე რე წახვედით და წახვედით მე როგორ ამოს ინსტიტუტებს და ყველაზე მთავარი არის მედიატორი გაქვთ თქვენ ისეთი რომელიც არავის არ აქვს სოფლიოში თქვენი მოგონილი ჩემი მოგონილი არის საერთოდ მე ჩემ თავს არმე ხმამაღალი გამომედის მაგრამ ხელის დაყენება რასაც ქვია ჩემი სავარჯიშების მოგონა გამოგონება ოსადა ყველაფერი მე აღვალე მასა თან ჩემი ხასიათთან გამოდინარე მასა და სხვა პრინციპები ცხოვრობ არა ხელოვანის პოზიციებით მე არავის არ მინდა შეგვიძლია მოგონება არა ჩემთვის ჯერ სხვა რაღაცა რა არის თავარი თქვენთვის ჩასეული დიახ ჩემთვის სწორი ცხოვრება სწორი ცხოვრების წესი და ეს სპორტსალ გულის ხომ ამაში მეგურს საერთოდ დისციპლინას დისციპლინას სწორი გაგებით ცხოვრება საერთოდ და ადამიანებთან დამოწერულობა თან დაყოლილი ნიჭი არის და თანდათანობით შეიძლება რომ გამომიმუშაოს ადამიანები მე ისიც 15 წელი გასტროლებზე დავფრინავ და 19 წელს ვიყავი როდესაც საბჭოთა კავშირის ორჟი მქონდა მორლი და უბრალოდ მე ძალიან ბევრი შევიძინე ცხოვრებამდე ძალიან ბევრი რამ მაჩვენა და სხვა შევაანალიზებდი და ვაანალიზებ დღესაც რა ხდება და როგორ ხდება და რა თქო ხდება ბატონო თემო თქვენ გახდით 55 წლის ყველაზე დიდი მონაპოვარი აი ამ 55 წლის მანძილზე ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენს ცხოვრებაში რა ის რომ მე ვარ თემო ყუთელაშვილი ეს არის ბრავო თავიდან ბოლომდე ჩემი ჯერ გეთ ჩემი პრინციპებით ეს ცნობილია
და ჩემი ხელწერით დაკვრაში და საერთოდ ჩემი შემოქმედებით. ამას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, თორსა შეიძლება თქვა თემურ ყვითელაშვილი, როდესაც ქვია ეს სახელი და გვარი. მეორე თემურ ყვითელაშვილი ყავს, რატო არ ამბო? და რომელიც უკრავს ასევე თორსები. კი, თავისი ასაკისთვის. უმცროსი. შესანიშნავად უკრავს თავისი ასაკისთვის. და ნავიზე მე არ მინდა გამომივიდეს ობიექტური იყავი და მითხარი როგორ აფასებ მის დაკვრას მის დაკვრას თავისი ასაკის დააფასებ ძალიან 17-ს თავისი ასაკის ზოგავს ძალიან მაგრამ თქო უნდა ჯერ ახალგაზრდაა და მასაც თავის დაყენებული ხელი აქვს თავისი ასაკის მე სტუდენტები ვიყავს რომელთა ძალიან ვამაყობ მე თორე ისინი სალოგარი ძალიან წარმატებული გიტარისტთან ეს ყველაზე პატარაა ჩემთვის მაგრამ მე თვითონ ჩემი ასაკის სტუდენტები ვიყავს რომელიც დამკვრელი გიტარისტები არიან რომელიც ჩემთან დადიოდნენ იმიტომ რომ აი მაგლებინა თავისი კვალიფიკაცია მაგრამ და თემური რა თქმა უნდა თავისი ასე თანის ოლიმპიური ჩემპიონია კარატეში ასე და ხო ნუ მაგრამ არ მინდა ქება გამო ისე აღარ მინდა საუბარი და კარატე ახსენე მაგრამ ძალიან ძალიან იმედებს ვამყარებ და ყველაფერი არ მინდა ქებად გამომედი ზედმეტები არ მოყავს საერთოდ ნუ მე ბაბო გავხდი 17 წელს ეს მინდა თქვა დიახ ხო და ნუ ესეც ძალიან ესეთი ფაქტია კიოცად კარატისტი გამოვა თუ გიტარისტი საბოლოოდ რა მინდა თემური დიახ მე მუსიკით ცხოვრობ საერთოდ, მაგრამ კარატეც ძალიან წარმატებები აქვს სერიოზულად. აქვს რაიმე მიღწევა უკვე კარატეში. მაგრამ ოლიმპიური ჩემპიონია. ოლიმპიური ჩემპიონია. შაშან გახდა ოქროს მედალი, ერთ-ერთი ოქროს მედალი ჩემპიონია. მე ერთი შეკითხვა მაქვს უბრალოდ. აი პატარა უმცროს თემურ ყვითელაშვილსა და თქვენ შორის. ერთი და იგივე ასაკში, თქვენი 17 წელი რო გავიხსენოთ. როგორი დონე არის? ვინ უფრო მაგარი იყო? რთული კითხვები ბატონო. რთული კითხვა არ არის, მე გეტყვით ერთ რაღაცას ისეთ. ამას არ ყავდა мама თემურ ყვითელაშვილი. მამა, მე არ მამა ვყავდა მართლა დროს უკვე. მე პერიოდი იყო როდესაც არაფერი არ იყო საბჭოთა კავშირში დავიბადე და მე და ამიტომ არც აუდიო არც ვიდეო არც სანატო არაფერი ინფორმაცია არ ქონდა ანუ მე შემიძლია ვთქვა რომ მე ჩემი თავი მე შევქმენი თვითონ ანუ არანორმალური შრომის და არანორმალ პრინციპების ფასად მე არავის არ მინდა შეეძლო მაგრამ ჩემი ვაჟი ამ შემთხვევაში მე ვყავარ წარმოგიდგეთ ახლა სადრომ უყურებდით გადმოცემით ხო სადრომ უყურებდით სადრომ აქვე გიზით და წავს რო ადამიანს ეს ჩემს არავის არ უჩენებია აქ ესე გააკეთე ეს ხელის დაყენება და მით უმეტეს შენთან მოიგონო შენი სავარშევი და შენთან გადაიტანო ამდენი საკუთარი მუსიკის გადა მე წერ მუსიკას ათმა და მაგრამ იმდენი რაღაცას მე აქვს გაკეთებული არა გიტარული რომ მეთან გადავიტანე გიტარს ეს ცალკე თემაა ეს არ მე და ახლა ამაზე ლაპარაკობენ ძალიან ცნობილი გიტარისტები რომლებიც კვარტიშებენ თავენ სოლო კონცერტებზე პირიქით ეს მაგიტა ბენერი რა თქმა უნდა რომ მე რაზეც ვიოცნები ეს შემიძლია თქვა მე 95 წელსში თუ კი რამეზე ვიოცნები ყველაფერი ამიხდა აბსოლუტურად არ დაგჭირდა რაიმე აბსოლუტურად ანუ ნუ აბსოლუტური კონტინენტი მეორე მაქვს მე ყველა დარბაზში მაგ დაკვრული სოფში ჯაცკი არსებობს ყველა მუსიკოსი გიტარისტი ვიც მომძონდა არავის თუ ვიცნობ არა მათ კონცერტში ვიყავი საპატიო სტუმრისთან კი ნამდვილად და ყველა დარბაზში დაკვრაპლებს და ამდენი ბრენდის სახედან ნუ რა თქმა უნდა ეხლა ეს ცოტა საპატიო მოქალაქის ხარჯის საპატიო და უნდა ვიცხადოთ ახალციხის საპატიო მოქალაქე ვარ იმიტომ რომ мама ჩემი ახალციხში დაიბადა გაიზარდა იქ იქორწინა შემამშობლებმა და აი ესეთი რაღაც ხდება რომ 77-ში გარდაცვალებული мама გავიდა ამდენი ხანი და 2013 ხდება მოქალაქეს წინელი მასავალი ჩემთვის ძალიან და სამი თვის შემდეგ მიეჩემე თბილისის საპატიო მოქალაქე და რა თქმა უნდა წარმოუდგენელია და კიდევ ერთი რამ თქვა მთავარი დაბადების დღე ერთ-ერთი პირმა მეც მომილოს ეს არის უცნობი და არის ეს არის ჩემთვის ძალიან საპატიო და უნდა გითხრათ ის რომ მე უკვე დავამთავრე ჩავწერე უძმდესის შექმნილი ავე მარია ის მედაზე რომელიც მისი სურვილი იყო რომ მე დამგებდი ჩემი შემოქმედებით ვირა საინტერესო იქნება კი ამ ცოტა ხანში მე პრემიერას დიახ და გამოვაცხადე ყველა სიამოვნებით დიდი სიამოვნებით და მიუხედავად კიდე გიორგი ცაბაძის პოპური მაქვს გაკეთებული რომელიც ესეც ასე პრემიერა ეკლესია ხრაწუთნახევრენ კომპოზიცია გამოვიდა ფანტასტიკური ხო ზუგძელი კომპოზიციები გაქვთ ისე ნუ ისეთ რა მუსიკა ისეთი ხელნობა ეს რაღაცა აქ ვერ დააპროგრამე და ვერ იწურა მე ხვალ ამას დავწერ მაგრამ მუსიკას უცხო წერ მე მაგალითად არ შეიძლება ვთქვა რომ მე ხვალ ამას მოუჩები არის ხარ რაღაც შეიძლება ერთი ტაქტი ვერ წაიწიო წინ იმიტომ რომ თუ არ მოვიდა და არ მომწერთა ეს ყველაფერი მე ზედაპირულად არაფერი მოყავს არაფერში არ ამარდო გიტარაში მე ყველაფერი მინდა რომ იყოს პრინციპულობა ჩანს ყველგან და თქვენი დამაკავშირებელი ნუ რო კითხო ხარ აგეგმები გაქმეთქი უკვე ყველაფერი გაკეთებული გაქვს ალბათ კიდე გაქვს რაღაცე მაგრამ მაინც შენ არასოდეს არ წახვედი ამ ქალაქიდან მიუხედავად იმისა რომ ყოველთვის ქონდა ძალიან ბევრი შემოთავაზება და ბევრი საშუალება და ყოველთვის აღნიშნავ რომ ძალიან გიყვარს შენი ქალაქი ხო არ გიმება რაიმე სოლო კონცერტი შენ საყვარელ ქალაქში ვიყავ. საყვარელ კონცერტი ოქტომბერში ალბათ თბილისობაზე მე როგორ თბილისის საპატიო მოქალაქე ალბათ ოქტომბერში გამართება ჩემი სოლო კონცერტი თბილისში ალბათ ასეა დაგეგმილი არ ვიცი მაგრამ ეს არ შეიძლება ასე ის ქნა რა ქვია მაგრამ ნუ ასე არის მაგრამ ეს თავი მე ეს ჩემთვის ეს 4 თბილისი იყო თავი კონცერტი რასაც შეხება იმპაქტს მაგრამ დიახ და პლუს ახალი ალბომი მზადდება და ორი მიმართულებით მის ახლა ერთი ალბომს ვამზადებ რომელიც ორკესტრის თანხლებით გაკეთდება ეს მაგრამ მეორე არის რომელიც საავტორო იქნება ხოლმე ხოლმე ჩემი კომპოზიები აი კარლი ხოლში რაც დაუკარე მაგათი ჩემი კომპოზიცია პლუს ამის მერე შეიქმნა კიდე ბევრი ნაწარმოები რომელიც დავწერე და ეს შევა ეს იქნება ერთი გიტარა სადაც იქნება გამოცემული და ორი თემურიც ერთ სცენაზე ჩემ თემურიც რა თქმა უნდა გამოვიყვანე კონცერტი ჩემი სხვა სხვა ჩემი ვაჟი მონაწილეობდა გუშინ წინ
გამართულ კონცერტზე და მან ასე ვთქვით რომ მიხარია რომ ასე როგორც 9 აპრილს მიუძღვნება და ნუ არამედა ეს თამაში რაღაც ხაზი გაუსვა ამ კონცერტებს იმიტომ რომ ვთვლი რომ ყოველი მოქალაქე ვალდებული ეს გაკეთოს მე ხარ როგორც ხელოვანი ამ შემთხვევაში როგორც პირველად კაცი და როგორც პიროვნება ვალდებული ვარ რომ ეს აბა მარტო ამაზე ლაპარაკი და კარგეთ გიტარაზე დაკვრა ეს არაფერს არ ნიშნავს კიდე რომ მოდი ასე ვთქვათ ამიტომ ჩემთვის ხოლმე ნიჭიერს რო ძახიან ადამიანზე აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს ნიჭი შრომა არის ალბათ და მე შრომა ერთი მაგრამ ბევრი უზრდელი და ნაძერალი ნიჭიერი მინახავს მე ცხოვრებაში ამიტომ აქ ლაპარაკი სხვა რაღაცაზე მე ხედავ როცა ადამიანი თუ არ არის თავდაბალი ელემენტარულად მაგალითი აგრესის ჩვენ და არა მე უბრალოდ ვაპარავ გემონებაზე არ დაობენ გემონებაზე მაგრამ დაობენ ერთ რაღაცაზე მე რაზეც მევდავ ყოველ შემთხვევაში რომ ყველა ვალდებულია სადაც არ უნდა იყოს რაღაც მოქალაქეობრივი ვარ ყველა მოიხადა პოზიცია იყოს და ყოველ შემთხვევაში არ დაარღვეს ეს დარღვეს უფლება არ მაქვს მაგათაც ამ შემთხვევაში აქ მყოფი მე აკეთა რომ გავალ ყველა თავის ხოვრება ეწყო მაგრამ ყველა ვალდებულია ყველგან დაიცვას აი ეს ელემენტარული თორე თუ ელემენტარულს არ ასწებს რაზე უნდა ველაპარაკო ადამიანი მე მედი მაგრამ მეორე ცოტა გჩება ჩვენ და სტუდიაში რო ცოტა გჩება ისე ვერ გაგიშვებთ რამე რო არ შეგვისრულო ეს ბულბულიანის გიტარა არ არის ხო არის ხო მე ახლა გეტყვით რა საქმე უკვე დრო არ დავუღა კი 3 წუთი გვაქვს კიდე არა ნომრიანად 3 წუთი გვაქვს და ჩქარა თქვი რომ და ამიტომ არა ხო დაუკრავ მაგრამ მე მოვიდი ამ გიტარეს სხვა რაღაც უნდა დამეკრა მაგრამ მე შევიტყვი რომ თქვენი დაბადების დღეა ეს ამ დემონტაგდეს რაც მოუხდება იმას ვასრულებ გავიდე და ჯერ არა დაიწყე ანუ შეცვალა აი მიმდინარე ის იმას დაუკრა რაც მოუხდება თქვენ დაბადების დღეა საერთოდ ძალიან უყვარს მაშასე თემურ ყვითელაშვილი სპეციალურად შაინინასთვის ავილების ქვეყანა შაინი
Thank you.